პრაღა და რა კარგია. რამდენიმე თვე მაქვს აქ გატარებული და სულ მინდოდა ინვესტორს რჩევა მიმეცა, წავიდეს რა ნახოს ცოდნის გადმოსახედიდან. ახლა ძირითადად ტურისტულ რამეებს, ასტრონომიულ საათს და კარლის ხიდს და ძველ ქალაქს ისედაც ნახავთ. მაგების მერე კი ამ სამ ადგილს ესტუმრეთ ახლა რო გეტყვით. მესამე ზარი ნაციონალური გალერეა, მუზეუმი რა, პრაღა სავსეა მუზეუმებით, ბევრი ცენტრშია. ეს არის ცოტა მოშორებით ველეტრჟინის ქუჩაზე, მგონი ეგრე გამოითქმის, მაგრამ ღირს. ზოგადად ამ ნაციონალურ მუზეუმს რამდენიმე შენობა აქვს, ეს არის თანამედროვე ხელოვნების მახინჯი შენობა, მაგრამ ნუშე გაშინებთ. ხა ვიცი რას ფიქრობთ, რომ ნიკო, მე სერიოზულად არ მაინტერესებს თანამედროვე ჩეხური ხელოვნებაო, მესმის არც მე. ზოგადად დიდი ხელოვნების აფისიონადო არავარ და მუზეუმებსაც ვერიდები ხოლმე, მაგრამ ეს ძალიან კარგია. ჯერ ერთი აქვს საერთაშორისო კოლექცია. სრულიად გადასარევია, ვინც მხატვარი გაგიგია, მაგ ვან გოგი, პიკასო, რენუარი, გოგენი, რავი, აი ძალიან ბევრი აქვს. ასევე მესმის ვინც ფიქრობთ, რომ კი, მაგრამ ნიკო ამსტერდამში ვარ, ვან გოგის მუზეუმში ნამყოფი და პრაღამ რითი უნდა გამაკვირვოსო. რითი და ამ მუზეუმში კაციშვილი არ არის ხოლმე. ორჯერ ვიყავი ჩვეულებრივ შუა დღეზე და მთელი დარბაზებია, სადაც შეგიძლია შენს გემოზე იბოდიალო აქეთიქით პიკასოს მიუახლოვდე, დაშორდე მე კიდე ახლოს მიხვიდე და მარტო იქნები. და კი სხვაგან უკეთესებია შეიძლება, მაგრამ ხო იცი არა, პიკასოა და შენს გემოზე და როგორც გინდა ისე ნახავ. მეორე ზერი კლუბის ხო გინდა რამე არა, კროსი ქვია. ეს არის თან ბარიარი, თან ხელოვნების ცენტრია, თან საცეკვაო ადგილია, თან პიცას შეჭამ, თან სოსისებს. თბილისური ან ბერლინური გაგებით კლუბი არ არის, უფრო საბირჟაო ადგილია. ზომიერად ანდერგრაუნდული, ბოლო წლებში გაპაფსავდა ცოტა, მაგრამ შთამბეჭდავია. ბევრი ოთახია, გაბუღული ყველაფრით, ყველგან რაღაც ჭანჭიკები ტრიალებს, გარეთ დაშლილი მანქანებია, არტის პონში და არა ნაგვის. ლამაზია რა. იაფი საჭმელია შედარებით, საშუალო ფასის ლუდია. მიდით გაგისტორდებათ. ესეც ცოტა მოშორებითაა, მაგრამ ნუ მეტრო 3 გაჩერებაა ცენტრიდან. ცოტა მუსიკა არის მაზალო, ჩემთვის დაბსტეპი, დრამ ენ ბეისი და რაღაცნაირი უხეში ტრანსია, მე ვერ кайფობ, მაგრამ მაგის მიუხედავადაც კარგია და თუ ეს მუსიკა მოგეწონათ, ხომ ითქვა. პირველ ზეც შემიდა კარენოი პრაღელების საყვარელი ადგილი ზაფხულში, ნაპლავკას ეძახიან, რაც ჩვენებურად სანაპიროს ნიშნავს და შეიძლება იფიქროთ, რისი სანაპირო პრაღასთან ხომ ზღვა არ არის. დინარე ვლტავის სანაპიროა, იქ ჩამწკრივებულია ბლომად ნავები, კაფეების პონჩი რა, ლუდი იღება, ჩამოჯდები მდინარის პირას, გარშემო ყველანაირი ხალხია, იქა ორი ბაბულიკები, ალბათ ჰიპსტერები არიან, ისეთი აცკეპილი ულუაშებით. რავი, ვინც არ უნდა იყოს, შენ ხალხს ნახავ, დღისით ბაზრობაა ხოლმე, ხანდახან რაღაცები შეგიძლია იყიდო იაფად, საღამოს ძულაობ. მოკლედ ეს არის ჩემი აზრით აუცილებლად სანახავი სამი ადგილი პრაღაში, ვინც აქ ნამყოფები ხართ, თქვენი აზრებით მოგვაწოდეთ. კარგი სამეულია, ცუდია თუ რამის დამატება გინდათ, ეგეც ქვემოთ მიაწერეთ, რა.